მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ, აროსარხისტ უმრებოთ, აროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. ასე თემაზე, სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით, არ აქვს მნიშვნელობა, რა სიტუაცია იქნება. რიგითობა დავიცვათ და მივყვეთ პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ჯანმრთელობა, სოციუმში, ხალხი, საზოგადოება და ასე შემდეგ. Რაც უნდა იცოდეთ, მაგალითად ხალხი რას ფიქრობს თქვენზე, ხო გინდათ რომ იცოდეთ? Რაც თქვენ არ იცით და არ მიცის. Დაჟით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. დავიწყოთ. Პირადი ურთიერთობით დავიწყოთ. Пират ურთიერთობაში ვნახოთ, როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო თქვენს პირად ურთიერთობას. ეხლა ხო ხვდებით, ეს არის საჯარო გაშლა და გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ უშუალოდ თქვენზე ახდება ეს ინფორმაცია, რაც გაჟღერდება, ხო? თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვიზედაც რეზონირდება, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, აი მისი იქნება. დავიწყოთ. Пират ურთიერთობა. Пират ურთიერთობაში. Пират ურთიერთობაში ჩანს ასეთი სიტუაცია. თქვენი პარტნიორი გაგვირდება, თქვენ არაფერს არ ჩქარობს. Და იცით რა არის, მინდა გითხრათ, რომ რაღაცა იმალება. Აი როგორც მედალს აქვს ორი მხარე, ხო? Რაღაცა იმალება ამ ადამიანის აი სულში. Აი ეს თუ დაშირდა იქნება მრისხანეც. Აი ნახეთ ახლა. საოცარი ტაროა, კიდევ გეუბნებით. Აი ახლა მე ვუყურებ ახლა ეკრანზე და სულ სხვა გამოსახულება დავინახე ფონზე. Საოცარი პირდაპირ, ესე იგი სალვადორ დალი როგორ ხატავდა. Ეს არის სიტუაცია. Ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი გაგვირდებათ თქვენ და ღმერთმა უკნას რომ დაინახოთ მისი ნამდვილი სახე. Ეს შეიძლება იყოს ძალიან მტკივნეული თქვენთვის და საკუთარ თავს ალბათ არ წაპატიებთ, რომ როგორ გიყვარდათ ეს პიროვნება. შუაში ამოვიდა აი ეს არგანი. ეს არგანი არის გაურკვევლობა. გაურკვევლობა, დაბინდული გონება. ხშირ შემთხვევაში ეს არგანი როცა ამოდის, ვამბობ ხოლმე რომ ნარკომანზე ან ალკოჰოლიკზე ვსაუბრობ. მაგრამ თუ პიროვნება არ არის ეს, მაშინ სიტუაციაა ესეთი რაღაცა დაბურული. დაბურული რაღაცა, ესეთი წყალქვეშა დინებებით მოცული რაღაცა, აი ესეთი გაურკვევლობით მოცული. თქვენი პირადი ურთიერთობა ეს, თქვენს პირად საკითხებზე ვსაუბრობ. Ანუ რაც არის დაფარული, წყალქვეშა დინებები, რასაც ხედავს სალვადორ დალის ტარო. ამ ურთიერთობაში და მარცხენა არგანი არის ეს. ეს ალბათ სალვადორ და რა ქვია იმას, თქვენ ჩანხართ უკვე, თქვენ ჩანხართ ეს რაღაცა სევდაში. სევდა ეს ოთხიანის ხმლებია, რომ ადამიანი რომელიც დარდობს, უზომოდ დარდობს. Da, იცით რა არის, ყოვლად მოკლებულია სიბრძნეს ასეთი დარდი. თქვენ დარდობთ ისეთ ადამიანზე, რომელსაც ბოლომდე კარგად არ იცნობთ. Და კიდევ გეუბნებით, კარგია რომ არ იცნობთ, იმიტომ რომ მე უფრო ინერვიულებდით. მოკლედ გიყვართ და აი ესე სუფთა სიყვარულში ხართ, აი ესე დარდში. ნახოთ ახლა რატო დარდობთ თქვენ, რა ხდება აქ. შევეკითხოთ სალვადორ დალის ტაროს, ნახოთ რა ხდება აქ. ნახოთ, შევეკითხოთ მისი გრძნობა. მისი გრძნობა ვნახოთ ერთი. მისი გრძნობა. ეს ადამიანი ამჯობინებს რომ იყოს ცალკე. განმარტოვებით, არ უნდა იცით, აი არ უნდა რაღაც აი ამ ურთიერთობის გასერიოზულება. Და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ როგორც ენერგოვამპირი ისე ჩანს.
aruvar gam adamians energie bicit, da, roca pioveri binzurdeba, o amași didi roli miuțuis, adamienis suls. Adamienis suli roca aris mangieri, is aisaheba piovelze, da, es vicit ho. Da, ai nahet am adamienis suli. Romelic a isaheba mis biovelze, energie bi, energie, rocurcean snagat suara, arasa surveli, arasa siam, onuragat energie bi. Ეს ადამიანი ამჯობინებს, რომ იყოს მარტო, კიდევ ვიმეორებ და ეძებს გზებს. ეძებს გზებს, რომ როგორ გადაირჩინოს თავი. Როგორ რანაირად, როგორ მოიქცეს და ასე შემდეგ. Ფიქრებშია, ფიქრებში. Იცით, მე მგონი, რომ რაღაცა გამონათების, გონების გამონათება ეწყება ამ ადამიანს. Რამდენადაც განსაცდელში ადამიანს უნათდება გონება. Რაღაცა განსაცდელში ეს ადამიანი. Ვნახოთ თქვენთან მიმართებაში როგორ არის ეს ადამიანი, ვნახოთ. თქვენთან მიმართებაში. Აი ნახეთ რატო ჩანს ესე. თქვენთან მიმართებაში აი ასე ჩანს ეს ადამიანი. Მიუკარებელი რაღაცა ისეთი უკარება. Ამ ეტაპზე ცივი და აი რაღაცა ესეთი განცალკევება რო უნდა, ცალკე ყოფნა რო უნდა თქვენგან. Ვნახოთ, ესე იგი, თქვენს ურთიერთობაში რის ნაკლებობა, ვნახოთ, რის ნაკლებობა თქვენს ურთიერთობაში. Რის ნაკლებობა. Მინდა გითხრათ, რომ ამ ადამიანის მიზიდულობა თქვენს მიმართ ძალიან ნაკლებია. Გადაჭარბებული თქვენს მიმართ გადაჭარბებული, აი უფრო სწორად თქვენი მხრიდან გადაჭარბებული გრძნობების გამო. Იცით რა არის, როგორც წაკითხული წიგნი, აი რაღაც ისე არ უნდა გადაიქცეთ. Როგორც წაკითხული წიგნი, არ უნდა მობეზრდეს პარტნიორს თქვენთან ურთიერთობას, ყოველთვის უნდა იყოს საინტერესო. Ყოველთვის, როგორც წაუკითხავი წიგნი, აი ისე უნდა იყოთ. Თუნდაც სიგიჟემდე გიყვარდეთ, აი თუნდაც, აი გინდოდეთ რომ რაღაცნაირად ამოიღოთ სული და დაუდოთ, აი ხელის გულზე გადაუშალოთ თქვენი გრძნობები, უნდა შეიკავოთ თავი. Ყველანაირად თუ არ გინდათ რომ დაკარგოთ ეს ადამიანი. Როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის არის ეს აი მართლა დაუწერელი კანონი, რომელიც მართლა ძალიან ეფექტურია. Არ უნდა გააუფასიუროთ თქვენი გრძნობები. Unda gauptkhildet am sivaruls gesmit, unda gauptkhildet. Dozirebulat unda miaqodot tkens partners ais gorznobebi. Da aseve dozirebulat unda aejvianot. Ejvianoba ragatsa dozirebit autsilebelits aris. Ratkmaunda partners unda eshinodes tkeni dakabis, aba rogor. Unda eshinodes. Mukhti kho unda iqos utiertobashi. Ნაპერწკალი ხო უნდა იყოს რაღაცა ეს სიყვარული, ენერგეტიკა ხო უნდა იყოს რა, მიზიდულობა. Აბა ვნახოთ ერთი შევეკითხოთ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, როგორ ხედავს პერსპექტივას და გადავიდეთ კარიერაზე. Აი ესე იგი საუბრობთ რაზე, წყალქვეშა დინებებზე. Პერსპექტივა. Პერსპექტივა პირად ურთიერთობაში. თქვენ გამოჩნდით. Მიმართავ ქალბატონებს, ეს უფრო ქალბატონებისთვის არის. თქვენ გამორჩით ღვთის ფარველობით და ღვთის შეწევნა ჩანს, იცით? ღვთის შეწევნა ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, ამდენთან ჩვენ ამ ურთიერთობაზე ვსაუბრობთ. გეხმარებათ. კი ბატონო, გეხმარებათ სამყარო, რომ ნუ რაღაცნაირად თავი იგრძნოთ ამ ურთიერთობაში ბედნიერად. Ანუ რას ნიშნავს ეს? Თქვენი ერთად ყოფნა ჩანს კიდევ რაღაცა პერიოდი. Აბა ვნახოთ პერსპექტივა და გასერიოზულების დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების. Ამ ადამიანს ცალკე უნდა შემოკარგო ყოფნა. აი. ცალკე უნდა ყოფნა. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ესე ჩანს. არ უნდა ამ ადამიანს გასერიოზულება. შეიძლება ერთი პირიც ოშვილი წავს. შეიძლება ყოველ შემთხვევაში, აი ახლა ამ ეტაპზე მისთვის კიდე დაოჯახება არის ძალიან ისეთი აბსურდული თემა. გადავიდეთ ახლა კარიერაზე. მოგწონთ ხომ საბადორდალის ტარო, ნახეთ როგორია.
Mi ძალიან მიყვარს ძალიან. Ხო, ესე იგი, კარიერა, როგორ ვხედავთ? Კარიერაში როგორ ვხედავთ იმ წყალქვეშა დინებებს, ანუ რაც უნდა იცოდეთ და არიცით. Მაგრამ სალვადორ დალის ტარომ იცის და საერთოდ ზოგადად ტარომ იცის. Რაც უნდა იცოდეთ თქვენ და არიცით. Აქ ნახოთ როგორ ხედავს ტარო თქვენს ბიზნეს საქმიანობას. Business საქმიანობას თქვენ ჩანხართ აქრო რაღაცა გზას ეძებთ, რაღაცა გამოსავალს ეძებთ და ვიღაცა გეხმარებათ. Ვიღაცა გეხმარებათ და იმ ვიღაცის დახმარებით თქვენ, ასე ვთქვათ, იმარჯვებთ რაღაცა საკითხში. Აი ფინანსური გამარჯვებაო თუ რაღაც ამდაგვარი, არ ვიცი ხა, ტენდერში მოგება თუ რა არის, ყოველ შემთხვევაში ვიღაცით ვიღაცის დახმარებით, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არის ვიღაცის დახმარებით. Და არ არის მყარი, სიმყარე არ არის გესმის? Არ არის სიმყარე აქ. Აი დამოუკიდებლად თქვენი მიღწეული რომ ყოფილიყო, ეს უფრო საფუძვლიანი იქნებოდა. Აბა ვნახოთ ერთი რამდენად პერსპექტიულია და ხანგრძლივი აი ეს მიღწეული წარმატება. Ეს მიღწეული წარმატება. Так, აქ ამოვიდა ძალა, სიძლიერე. Ვიღაცამ უფრო ისარგებლა ამ თქვენი წინსვლით და თქვენც გასარგებლათ. Გესმით? ვიღაცამაც ისარგებლა უფრო მეტად და თქვენც ისარგებლეთ იმასთან ერთად, მასთან ერთად. Როგორც ღვთისმადლი, ისე ჩანს რაღაცა ერთჯერადი დახმარება, ერთჯერადი. Აი ეს ერთჯერადი დახმარება თქვენ უნდა გამოიყენოთ. სათქვენოდ, გესმით? Აი ამ ერთჯერადი დახმარებიდან შეგიძლიათ ნუ რაღაცა საქმე აწარმოოთ, სხვა ბიზნესიც ამოიწყოთ და აი ასე. ეს უნდა გამოიყენოთ როგორც პერსპექტივა ისე. Აი ეს როგორც მოკლე ინფორმაცია წყალქვეშა დინებები და რაც უნდა იცოდეთ კარიერასთან დაკავშირებით. Აბა ვნახოთ ახლა ჯანმრთელობა. Როგორ ხედავს ჯანმრთელობას, რაც უნდა იცოდეთ და არიცით, ნახოთ. ჯანმრთელობის თემა. Რაც უნდა იცოდეთ და არიცით. Ამოვიდა 10-იანის თასები. 10-იანის თასები. Პირად საკითხებთან დაკავშირებით ნერვიულობა ჩანს, მაგრამ ღვთის შეწევნა, ღვთის ფარველობა და ღვთის დახმარებაც ჩანს. Da, garda amisa nerviuloba argindat. Imitom rom imdenat didia samqaros dakhmareb, imdenat didia ghtis shetsevna, rom araperi ar aris sanerviulo. Ai. Araperi ar aris sanerviulo. Tkven chaghart ogor zalyan ketili. Zalyan ai samqaros uqars tkvenairi adamiani. Es iseti adamiania, romelits aqeninebn. Მაგრამ მაინც უყვარს ყველა, იცით? ყველა, ყველა ადამიანი უყვარს, მტერიც კი უყვარს და სამყაროს ასეთი ადამიანები უყვარს და ასაჩუქრებს ბონუსებით, წარმატებებით. აი ნახეთ, ორმაგი მფარველობა გაქვს სამყაროდან, შეხედეთ. ორმაგი მფარველობა. Აი ასე შემოკარგებო, განვიხილეთ ესე იგი, რაც უნდა იცოდეთ წყალქვეშა დინებები, მფარველობა თქვენი და ასე და ასე შემდეგ, რაც უნდა იცოდეთ და რასთან დაკავშირებითაც გაფრთხილებთ ტარო. დიდი მადლობა რომ მომისმინეთ, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, მადლიერება კი არა და მოწონება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, თითოეულ თქვენი მოწონება ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებათ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ
დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurot jamtheloba, bednierebak argatqopna da khdishetsna konodet. Momoval shekhvedra.